თქვენი აზრით, უნდა განხორციელდეს თუ არა პროექტი პანორამა თბილისი? Ამ კითხვით დღეს პალიტრატივიმ საზოგადოებას მიმართა. Რავი, ალბათ კარგი იქნება. Რავი, უფრო ადვილი იქნება, ანუ მგზავრობა და რაღაც. Საჭიროა უნდა შენდეს. ვფიქრობ, რომ უნდა შენდეს. Ну, ასე ვფიქრობ. Არ ვიცი, ვერ გეტყვი, ძალიან დიდი თანხა და ჩემთვის ძალიან ძნელია გადასაწყვეტი. ჩემი ეზოთ არ უნდა შენდეს. ჩვენ გვეყოფა რაც გააბანძეს თბილისი და ახლა ნამეტანს ნუ იზავენ. მე ისველი თბილისი მიყვარს. არ მომწონს ეგ პროექტი და იმიტომ. არ უნდა ამახინჯებს ქალაქის იერსახეს და იმიტომ. არ ვეთანხმები. ჩემი აზრით არა. იმ გარემოს არ მოუხდება ჩემი აზრით. ისიც უნდა დარჩეს როგორც არის ძველი და განსაკუთრებული. საშუალება აქვს დააშენოს რა. კაი იქნება, რატო არ იქნება? მე მგონი უნდა აშენდეს. რატომ და იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ერთი კარი ობიექტი შეემატება ქალაქს და გაალამაზებს ზედაქალაქს. მე მგონი უნდა აშენდეს. თუ ლამაზი პროექტი იქნება და ქალაქს გაალამაზებს და მოხდება შესაბამისად უნდა აშენდეს. სილამაზე დაიკარგება რაც აქვს ჩვენ საქართველოს. ეს ადგილები არის ისტორიული და იქ აშენება არის აშენელება. ცოდოა უბრალოდ იმ ადგილის გაფუჭება. მე არაფერი მოგს აწინააღმდეგო. კი. კი, უნდა აშენდეს, მე მგონი. მე პირადად არ მომწონს ეს პროექტი. თუნდაც ვიზუალურად. რა არის ამაში ცუდი? რატომ მოვართ ყოველთვის ახალის მიმართ ასე ტრადიციულად უარყოფითად განწყობილი? გითხარით, რა აშენდეს? რა შავდება? ხალხი დასაქმდება, გამწვანდება.